მოსიყვარულე ადამიანი თავის სიყვარულის ობიექტს ხედავს არა მხოლოდ ისე, როგორც ის არის, არამედ ხედავს გაცილებით უფრო მეტს, ვიდრე ის რეალურად არის. ის ხედავს მასში პოტენციას, ხედავს განვითარების საშუალებას, აი რაღაცა დისტანციაზე ხედავს. და ეს არის სწორედ ის, რაც მაკურნებელია ხშირად. აი ხშირად ადამიანს ძალიან სიამოვნებს და მოწონს თავის შეყვარებულთან ურთიერთობა, ან ადამიანთან, რომელსაც იგი უყვარს. იმიტომ რომ ის თავის თავს უკეთესად აღიქვავს. ის გრძნობს იმას, რომ ის ადამიანი, რომელიც მოსიყვარულია მის მიმართ, მასში ხედავს გაცილებით უფრო მეტს, გაცილებით უკეთესს, ვიდრე ის სინამდვილეში არის და მას აქვს ეს გაზრდის ტენდენცია და გაზრდის სურვილი. და აი დოსტოევსკის ფრაზა არის, რომ გიყვარდეს ადამიანი, ნიშნავს ხედავდე მასში იმას, რაც ღმერთმა ჩაიფიქრა.